ამერიკაში 70 მილიონზე მეტი მამაა. ზოგი გამომგონებელია, სპორტსმენი ან სუპერგმირი. მაგრამ ზოგმა ისიც კი არ იცის მამამისი ვინ არის. მთელი 40 წელი გვეგონა, რომ ვიცოდით ვინ იყო. ეს დედა ჩვენია. აზრზე არ ვარ მამა თქვენი ვინ არის. მოიცავ როგორ? ოპერაცია ვინ არის ჩვენი მამა. პრიორიტეტი მამის პოვნა და უმნიშვნელოვანესი მისია შენთვის ქალის შოვნა. სახელი ჰელენ ბექსტელი გეცნობათ? რამდენის ასე მონო რაღაც მახსენდება. ყველაზე მაგარი დრაგი კონდა. ტუჩები და ენა. ძუძუები ხო საერთოდ. დედა ჩვენია. მოვედით. აქა გინდათ. ქვენი შვილები ვართ. ერთი წუთით. ეს ძინები ჩემი შვილები ვერ იქნებიან. პეთქებადია. შენსავით. ეს ტიპი ცოდოა, გამიყოლოთ. სერიული მკვლელი რომ აღმოჩნდეს? სერიული მკვლელი ხარ ხარ? სერიული მკვლელი არ ვარ. კი, მაგრამ სიტყვა სერიული რატომ გამოყავი? ისე გამოვიდა თითქოს მკვლელი ხარ, ოღონდ სერიული არა. ეგ სპეციალურად არ მიქნია. ესე იგი, რა გინდა რომ სიტყვაზე გენდოთ? კარგი წაგიყვანთ, ოღონდ ძალიან ხوار გიჯერს. რომ შემეძლოს ეგრევე მიგახრჩობდი. გამარჯობა. მა. მამა მოკალი? ეს რა იყო? გონი ადამიანი. სახელი ელენ ბექსტელი არაფერს გახსენებს. ყლეების მბრძანებელი იყო. დედა ჩვენია. უბრალოდ მეგობრობდით.